ორივლის სამედიცინო ველნეს კურორტ ბილში შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციისა და ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების კავშირის საერთაშორისო დაჯილდოების რიგით მე-10 საიუბილეო ცერემონია გაიმართა. ბიოლში ჩატარდა ბიზნეს რეიტინგების კავშირისა და შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციის ერთობლივი დაჯილდოების მე-10 საერთაშორისო ცერემონია, ოღონდ მე-10 საქართველოში. ეს არის 8 ქვეყნის კავშირი და შვეიცარიის პარტნიორობით და 54 ცერემონიის დაჯილდოების ცერემონია არის ჩატარებული უკვე მთელი კავშირის მასშტაბით. ცერემონიამ ძალიან საზეიმო ფორმატში ჩაიარა. 30 ქართული და უცხოური კომპანიის გარდა ჩვენთან დაჯილდოვდნენ ადამიანები, რომ მათ განსაკუთრებული წვლილი შეიტანეს ქართული კულტურის განვითარებაში, საქართველოს ცნობადობის ამაღლებასა და პოპულარიზაციაში. Best of Georgia, გადავეცით რუსა მორჩილაძეს, ზვია ციკოლიას, ნიკოლოზ წულუკიძეს და ნიკოლოზ რაჭველს. პრესტიჟული საერთაშორისო ჯილდო წლის ლიდერი კომპანია 30 ქართულ და უცხოურ კომპანიას, მათ შორის რადიო ჰოლდინგ ფორტუნას გადაეცა. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადაუხადო დღევანდელი დღის ორგანიზატორებს ჩვენი დაფასებისთვის, რომ არა ის პროფესიონალთა გუნდი, რომელიც ჩვენი ჰოლდინგს ყველაზე დიდ აქტივს წარმოადგენს, ჩვენი კომპანია ვერ იქნებოდა ლიდერი რადიო ბაზარზე. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო ყველა გამარჯვებულს დღევანდელი დღე და ვუსურო მრავალი წარმატება, წისვლა და განვითარება. ღონისძიებას ესწრებოდნენ როგორც ბიზნეს სექტორის, ასევე შოუ-ბიზნესის წარმომადგენლები. ძალიან მიხარია, რომ დღეს აქ არიან ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები ხელოვნების დარგის. ალბათ ვანა ყოყობერიძე, ჩემი რუსუდან მორჩილაძე, ზვია ციკოლია, ნიკა რაჭველი და ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ფასდება მათი ღვაწლი ჩვენი ქვეყნის მიმართ. ეს არის ძალიან პრესტიჟული ჯილდო, რომელიც გადმომეცა. მე ძალიან ამაყივარ დღეს, რომ ჩავდექ ისეთი ადამიანების რიგში, რომლებიც ნამდვილად იმსახურებენ ცხიმალების ორდენს და დიდი მადლობა ამისთვის ორგანიზატორებს. საერთოდ ძალიან მონატრებულები ვართ ასეთ ღონისძიებებს და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ყველა ჯილდო არის მიზეზი და მოტივაცია იმისთვის, რომ შენი საქმე გააკეთო უკეთ. მაგრამ როდესაც ეს ჯილდო საერთაშორისო მასშტაბის არის, პასუხისმგებლობა იმდენად მატულობს, რომ რაღაც შთაბეჭდილება გექმნება, რომ ახალი ცხოვრებით უნდა განაგრძო ცხოვრება. და აი სწორედ ესეთი ემოცია მაქვს დღეს და უაღრესად მადლიერი ვარ. წელს შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციის საპატიო ჯილდო ადამიანი ისტორია კინორეჟისორს და სახალხო არტისტს ქალბატონ ლანა ღოღობერიძეს ხვდა წილად. საერთოდ ყველანაირი დაფასება ადამიანის შრომის, ნიჭის არის ძალიან სასიამოვნო. მე გარემოა რაღაც არაჩვეულებრივი. ყველაფერი აქ მოვიდა, გამიკვირდა კიდევაც, თქმა როგორი ადგილები არის საქართველოში, რომ არც იცი. ეს თვითონ ეს დარბაზით შესანიშნავი ხედი არაჩვეულებრივი, გახარებული ადამიანები, კიდე რა უნდა ადამიანს, რომელიც დღეს მაინც იჩაგრება. მიხარია, რომ ესეთი არაჩვეულებრივი ხალხი დაჯილდოვდა სრულიად განსაკუთრებული ქალბატონი ლანა ღოღობერიძე, ნიკოლოზ რაჭველი, ზვია ციკოლია და რუსა მორჩილაძე და რასაკვირველია ის ადამიანები, რომლებიც ქმნიან ეკონომიკას ჩვენი ქვეყნისას, ბიზნესმენები, ულოცავ ყველას უსურვებ საუკეთესო წელი ქონოდეთ, პანდემია წასულიყოს და მეც მარტო სრულიად ისეთი რაღაცა აჟიტირებული ვარ, იმიტომ რომ არ მოველოდებოდი ამ ჯილდოს და გამეხარდა, რომ აი ესეთი ბედნიერი დღე დადგა ჩემთვის.